რა თქმა უნდა, ეს არის კვაზი ტრიბუნალი, რომელიც სამშობლოს ღალატით არის დაკავებული და შესაბამისად ეს ადამიანები, ეს მართლა უსამშობლოებია ეგ კომისიაზე რომ სხედან, ფაქტობრივად აგრძელებენ მარიონეტული რეჟიმის, ეგრეთ წოდებული პროკურატურის დაწყებულ საქმეს ჩორჩანასთან დაკავშირებით, ზუსტად იგივე მესიჯ ბოქსით საკუთარი სახელმწიფოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას აყენებენ ეჭვქვეშ, ანგრევენ ამ ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და აი ამ ღალატის აქტში მონაწილეობს თითოეული ის ადამიანი, რომელიც აი ამ კვაზი ტრიბუნალზე ზის. მაგრამ ამ ყველაფერს თავი რო დავანებოთ, ძალიან კარგად ვიცით რა მიზანიც აქვთ ეხლა ამ ადამიანებს აი ამ კომისიით, იმდენად შემრცვა სიმართლე რო გითხრათ, იმიტომ რომ ყველაფრის მიუხედავად იმისა, რომ ლეგიტიმაციის პრობლემები უდგას ამ პარლამენტს, ისეთი სამარცხვინო პროცესს ვადევნებდით ჩვენ თვალს, ან რა ლექსიკით საუბრობდნენ ეს ადამიანები, რომლებიც აი საერთოდ შეუთავსებელია იმ საჯარო პროცესთან, რა პროცესსაც ჩვენ ვადევნებდით თვალს. ბლატაობა, რაღაცა ქუჩური ტერმინები, რა ვიცი ხო, ზოგიერთი ვერც ჩამოყალიბებულა პოლიციელია, იურისტია, ქუჩის ბიჭია, საერთოდ ვინ არიან ეს ადამიანები? საერთოდ სხვათა შორის რაც თქვენ ეხა ჩამოთვალეთ. თქვენ ჩემზე ასაკით პატარა ხართ, მაგრამ აი 90-იან წლებში ეგ ყველა თავსებადი პროფესია იყო. ანუ მე მახსოვს, ეგეთი ერთდროულად პოლიციელიც რო იყო, ძველი ბიჭი და ქუჩის ბიჭიც და იურისტიც ერთ ადამიანში. იმედი მქონდა რომ გადავდგით 30 წლის მანძილზე ნაბიჯი წინ, იმედი ძალიან გაგვიცრულა. ვიღაცები სამწუხაროდ, მაგრამ ამ ყველაფერს თავი რო დავანებოთ, კომისიას, ეგრეთ წოდებულ კომისიას, რომელმაც მიუკერძოებელი საგამოძიებო პროცესი უნდა წარმართოს, ობიექტური საგამოძიებო პროცესი უნდა წარმართოს, ფაქტობრივად ეს ადამიანები ბრალმდებლები იყვნენ ამ კომისიის სხდომაზე და ერთ-ერთ ადამიანს იქ რა გვერდ ტაბატაძე საერთოდ პროკურატურაში აქვს ჩვენება მიცემული ფაქტობრივად გიორგი გახარიას წინააღმდეგ, რაც მიუკერძოებლობის და ობიექტურობის ლეგიტიმაციის ნაწილს რო თავი დავანებოთ და ანტიკონსტიტუციურობის ნაწილს საერთოდ აცლის საყრდენს. შესაბამისად ჩვენ აი ამ კომისიას უყურებთ როგორც ივანიშვილის ხელში ამოქმედებულ შურისძიების ინსტრუმენტს, კვაზი ტრიბუნალს, არა მხოლოდ გიორგი გახარიას წინააღმდეგ, ეს არის სახელმწიფოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ მომუშავე კომისია, რომელიც ძალიან დაამშვენებდა მათ შორის იმ დაწყებულ გამოძიებას და მათ შორის იმ მარიონეტულ რეჟიმს, რომელიც ეხლა ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის სახით არის წარმოდგენილი და ზუსტად იგივე პროცესს აგრძელებენ ეს ადამიანები. აი ამ პროცესის ბოლო ყოველ შემთხვევაში უახლოეს პერიოდში რა შეიძლება იყოს თქვენი აზრით, იმიტომ რომ აგვისტოში ესენი დადებენ გარკვეულ დასკვნებს. თავად ამ საქმესთან დაკავშირებით პროკურატურაში გამოძიება დაწყებულია, საქმე წინ წაიგდეს ამ თვალსაზრისით. ფაქტია, რომ საქმე იკერება, ასე ვთქვათ, გება უშუალოდ გახარიასთან მიმართებაში, მაგრამ აგვისტოში ომის წლის თავის პარალელურად მე ცუდ რამეს მიგრძნობს გული ამათთან მიმართებაშიც და უკვე მიღწეულ მწვერვალებზე იქით შეიძლება წავიდეს საქმე. აი რა შეიძლება იყოს ამ რას ელით, როგორ შეიძლება? ხო, ნუ რა ვიცი ეხა ფაქტია, რომ აი ისეთი ლექსიკით საუბრობენ, მონადირე დააკავეს, არა შეაჩერეს, უბრალოდ აი ისე საუბრობდნენ საოკუპაციო ხაზის მდებარე ადამიანების პრობლემებზე, იქ რაღაცა ჯონჯოლის საკრეფადო, ანუ თქვენი პრემიერ-მინისტრი საერთოდ საოკუპაციო ხაზთან არ არის ნამყოფი და აუზიდან ვერ ჩამოიყვანეს ეს ადამიანი 26 მაისს, რომელ საოკუპაციო ხაზზე მისვლაზე იმ ადამიანების პრობლემებზე საუბრობთ. საერთოდ წარღulis მაცხოვრებლებს კითხავდნენ ჩორჩანის დღესთან დაკავშირებით და თქვენი ტელევიზიის სიუჟეტი იყო ძალიან კარგი, სადაც ჩორჩანის მაცხოვრებელი საუბრობდა, რომ ჩორჩანა სოფელი იმ საგუშაგოს აგებით საოკუპაციო ხაზს გადარჩა, რომ მიღმა არ აღმოჩნდა საერთოდ და აქო იმედის გარდა ვერც ერთი ტელევიზია ვერ შემოდის და თქვენ როგორ შემოაღწიეთო თქვენს ჟურნალისტებს ეკითხებოდა. აი ეს მოცემულობაა დღეს ჩორჩანაში. რომელი ადამიანია მაქედან ჩორჩანაში დამყოფი და მიზნებს რაც შეეხება, დიახ, ეს არის ბინძური საქმე, რომელსაც კერავენ გიორგი გახარიას წინააღმდეგ კი არა, კიდევ ერთხელ გავმეორდები, საქართველოს სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ და უშვებენ პრეცედენტს, რომ მარიონეტულმა საოკუპაციო რეჟიმმა, რუსებმა, აი ამ საოკუპაციო რეჟიმის და აი ამ ადამიანების ხელით, რომლებიც აი ამ ღალატის ტრიბუნალში ცხედან, დაუშვან პრეცედენტი 1922 წლის რუკების გამოყენებით და თქვენ კარგად იცით, როგორ აცხადებენ ეს ადამიანები დამატებით ტერიტორიაზე საოკუპაციო ხაზის მიღმა რო აღმოჩნდეს, თრუსოს ხეობაზეა საუბარი, გუდაურის ხეობა. მაინტერესებს მე ეს ადამიანები საერთოდ იაზრებენ რას აკეთებენ? და მეორე მიზანია გარდა პოლიტიკური ვენდეტისა და შურისძიებისა, რა თქმა უნდა, ეს არის აქტი დაწყებული პოლიტიკური იმისთვის, რომ. პოლიტიკური ოპოზიცია გაანადგუროს, პარტიები გაანადგუროს, პარტიები აკრძალოს საკონსტიტუციო დონეზე, რასაც ამას რაღაცა ავტოკრატიები აკეთებენ ხოლმე და გვინახავს ეს პროცესები, ხო? მათ შორის ბელარუსში როგორ მოხდა, რუსეთის ფედერაციაში როგორ ხდება ეს პროცესები. სწორედ ამისკენ არის მიმართული, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ფაქტობრივად რევიზირება შეიძლება მოხდეს მათ შორის იმ მიღწევების, რომელიც ამ წლების განმავლობაში ჰქონდა საერთაშორისო სამართლის მიმართულებით ამ ქვეყანას, რომ რუსეთის როგორც ოკუპანტი სახელმწიფოს როლი იქნა აღიარებული, მათ შორის მარიონეტული რეჟიმები, რომელიც განთავსებულია საოკუპაციო რეჟიმების სახით აფხაზეთის და ცხინვალის ტერიტორიაზე, ფაქტობრივად ამის რევიზირებას აკეთებენ და ჩვეულებრივ ამბად გვასაღებენ, ანუ წარმოგიდგენიათ ადამიანებო, აი ამ ქვეყანას დამოუკიდებლობის დაბადების დღიდან რუსეთის გარდა პრობლემა არ ქონია, ვითარდებოდით დასავლეთთან ერთად, მათი ძალისხმევით, მათი ინსტიტუციური თუ მატერიალური მხარდაჭერით და ესენი ჩვეულებრივ ამბად გვასაღებენ იმას, რომ ოკუპანტებმა თუ გააჩერეს ჩვენი ქვეყნის მოქალაქე და უთხრეს, რომ ტყეში აღარ შემოხვიდე, ეს არის ჩვეულებრივი ამბავი და შინაგან საქმეთა მინისტრს, რომლის დანაყოფი განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტი 2008 წლის ომის შემდეგ თქვენ იცით, რომ ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმება დაიდო 6 პუნქტიანი UMM-სა და შინაგან საქმეთა სამინისტროს შორის გაფორმდა შესაბამისი ხელშეკრულება, მემორანდუმი და საოკუპაციო ხაზზე განთავსდნენ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტი და არა თავდაცვის ძალები. ეს იყო აქედან გამომდინარე გამოწვეული და განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტს პირდაპირ უწერია დებულებაში, რომ ტერიტორიული მთლიანობის დაცვა, საოკუპაციო ხაზთან საზოგადოებრივი უსაფრთხოებისა და მართლწესრიგის დაცვა და მოქალაქეების დაცვა არის მისი მანდატი და ამ მანდატის განხორციელებისთვის გიორგი გახარიამ ჩადგა საგუშაგო და აი ეს საგუშაგოს ჩადგმა თურმე არის დანაშაული და გიორგი გახარიამ იქ საგუშაგოს ჩადგმით მოქალაქეები გადაარჩინა, ჩორჩანა გადაარჩინა ოკუპაციას და მილიონ კვადრატულ მეტრებში რო ითვლიან 17 მილიონი კვადრატული მეტრი მიწის ტერიტორია, რომელიც ფაქტობრივად მოხაზული ქონდა და სხვათა შორის UMM-ის მისიას დაფიქსირებული ქონდა შესაბამისი მონიშნები წნელისა და ჩორჩანაში იანვრის თვიდან 2019 წლის ჯერ კიდევ ფაქტობრივად აღმოჩნდა ჩვენს მხარეს ჩვენი ამ მოქმედები და ეხლა ედავებიან ქართული მიწის დაცვას ადამიანს, წარმოუდგენელი სიგიჟე, თავხედობა და ქვეყნის ღალატია ეს ყველაფერი. ბერდია, ჩვენ ვახსენეთ საქმე, რომელიც პროკურატურაში, რომლის ფიგურანტიც ყველა ვარიანტში გამოჩნდება, გახარია, ხო? ეს ხო შემთხვევით ტყუილად არ კეთდება. მიზანი შეიძლება ფორმის სახით სხვადასხვა იყოს, ერთი რომ ან ფიზიკურად დაიჭირონ სხვა პოლიტიკური პარტიების ლიდერების მსგავსად და ციხეში მოახდინონ მისი იზოლირება, ან პოლიტიკური ველიდან თუ ვერ განდევნიან, ქვეყნიდან განდევნონ და შეუქმნან ისეთ პირობები, რომ ის ვერ ჩამოდიოდეს საქართველოში. საბოლოო მიზანი მაინც ის არის, რომ პოლიტიკური ოპონენტები, რაც შეიძლება ნაკლები იყოს მოედანზე. რატომ აკეთებენ ამას? მათ შორის იმის გათვალისწინებით, რომ შემოდგომაზე თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით ისინი წესი დაინტერესებული უნდა იყვნენ იმაში, რომ რამდენიმე პოლიტიკურმა პარტიამ მაინც მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. ხო, ამასთან დაკავშირებით რაღაც გარკვეული ფორმა გაყოფილი არის ხო აზრი საზოგადოებაში. მე სიმართლე რო გითხრათ, უკვე მგონია რომ რაღაცა ლეგიტიმაციის მიღებით განსაკუთრებულად დაინტერესებულები ეს ადამიანები არ არიან, იმიტომ რომ იციან გეგმა, რა გეგმითაც მიდიან პოლიტიკური ოპოზიციის განადგურება, ყველა პოლიტიკური ტრიბუნიდან განდევნა პოლიტიკოსების, ეს იქნება პარლამენტი, საკრებულოები, მედია საშუალებები. ამის ეს ხო საერთო გეგმის ნაწილია. NGO სექტორის მოკვლა რატო შეიძლება უნდოდეს თუ რომ ლეგიტიმაციის რაღაცა დოზით მიღებით არის დაინტერესებული, ან მედიების მოგუდვა, თავისუფალი სიტყვის მოგუდვა, რა მიზანს ემსახურება, პოლიტიკური პარტიების მოგუდვა, რა მიზანს ემსახურება, არჩევნებში ესე რომ ვთქვათ, ფაქტობრივად პირდაპირ აცხადებენ, ხო, პოლიტიკური პარტიების ლიდერების დაპატიმრება პირდაპირი სიგნალია, ხო, რომ არ უნდათ ამ ადამიანების არჩევნებში მონაწილეობა. მე ესე ვუყურებ ყოველ შემთხვევაში ამ პროცესს. ამიტომ ბუნებრივია ეს შეუთავსებელია იმასთან, თითქოს რაღაცა ლეგიტიმაციის მოპოვების მცდელობით იყოს ივანიშვილი დაკავებული. ივანიშვილი და მისი გარემოცვა ოცნება ძალიან კარგად ხვდება, რომ ის არის ხელისუფლების მიწურულს, ან ეხლა დაამყარებს დიქტატურას და ავტოკრატიას რამდენიმე წლით, ან ჩამოიშლება. ძალიან კარგად იცის, შუა გზა არ არსებობს აქ. ამიტომ მე ვუყურებ, რომ ფუნდამენტურად დაინტერესებულია ეხლა, რომ არჩევნებში მონაწილეობა არ მივიღოთ,. ბრძოლის ყველა ხაზზე, ველზე, რა ვიცი, ფრონტზე თქვას ოპოზიციამ უარი და მერე გველაპარაკოს, რომ ეს ის ოპოზიციაა, რომელმაც არჩევნებში მონაწილეობა მიიღო, მერე არ შევიდა პარლამენტის ტრიბუნა არ გამოიყენა. აგერ საერთოდ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობაზე უარი უთხრა. ეს არის ქუჩის ოპოზიცია და ქუჩაში დარჩნენ და ამიტომ ეს ამათ პოლიტიკური პარტიები კი არ უნდა ერქვათ, პოლიტიკური ტრიბუნით კი არ არიან ესენი დაინტერესებული და მათი ამომრჩევლის ნებას კი არ მიყვებიან. ამიტომ მე ვფიქრობ, ბრძოლის არც ერთ ველზე, ბრძოლის არც ერთ სტრატეგიაზე არ უნდა ვთქვათ დამატებითზე უარი, ეს პირველ რიგში არ ნიშნავს იმას, რომ რაიმე ფორმით ლეგიტიმაციას აძლევს ჩვენი პოლიტიკური გუნდი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობით საპარლამენტო ლეგიტიმაციას, იმიტომ რომ ეს მე ვფიქრობ შემდგარი საკითხია და ეხა დაკოჭლებულ პარლამენტს ნამდვილად ვერ გამოასწორებს თვითმმართველობის არჩევნები. წმინდა სამართლებრივი კუთხით შეიძლება მართლაც ასეა, მაგრამ თქვენი ოპონენტები თვლიან, რომ კლიმატის ნორმალიზება ხდება იმით, თუ კი რაღაცა ტიპის პროცესში მაინც შედიხარ, სადაც წამყვან როლს ასრულებს მოქმედი რეჟიმი, ხო? ცესკო, ასე შემდეგ, შეცვლილი კანონმდებლობა და ასე შემდეგ. ხო, ნუ რა ვიცი, კლიმატის ნორმალიზებას რას ვეძახით? პირიქით ეს არის შესაძლებლობა, რომ პირიქით ის კლიმატი, რომლის დამყარებასაც ცდილობს ეხლა ოცნების რეჟიმი, შევცვალოთ და პირიქით ახალი გეოგრაფიული მასშტაბი, ახალი მუხტი მივცეთ თვითმმართველობის არჩევნებით ამ პროტესტს, მათ შორის ქუჩაში მდგარ იმ ადამიანებს, რომლებიც აი რა ვიცი, სამოქალაქო გმირობას ჩადიან ყოველდღიურად საკუთარი ფინანსების, საკუთარი ჯანმრთელობის, საკუთარი თავისუფლების ხარჯზე. აი ამ ადამიანებს ბუნებრივია ეხა ენერგია ყველას აქვს, მაგრამ ამ ენერგიას სჭირდება ახალი გზა, ახალი გზის ჩვენება და მე ვფიქრობ, საერთოდ არ გამორიცხავს იმას, ქუჩაშიც ვიდგეთ, გავაგრძელოთ ეს პროცესი, მათ შორის ვიმუშაოთ დელეგიტიმაციაზე ხელისუფლების, იმიტომ რომ ეს მწვავე კრიზისი ნამდვილად ანუ ოფიციალურად ძებნაც რო გამოაცხადონ გახარიაზე, თქვენ თვითმმართველობაში მაინც მიიღებთ. ხო, ჩვენ დაფიქსირებული გვაქვს ეს პოზიცია უკვე რამდენიმე კვირის წინ, რამდენიმე თვის წინ, როგორც მახსოვს, რომ თვითმმართველობის არჩევნებში ჩვენი პოლიტიკური პარტია მონაწილეობს და არ მგონი აქ პირიქით სხვა პარტიები უნდა დაფიქრდნენ იმაზე, რომ ჩვენ საერთო ბრძოლის ფრონტი უნდა გვქონდეს ამ მიმართულებით და თუ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ წარმატებას მივაღწიოთ მათ შორის დედაქალაქში, რატო არ უნდა გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა იმისთვის, რომ ეს იყოს პოლიტიკური ბრძოლის განახლების კიდევ ერთი საწყისი წერტილი, უბრალოდ ვერ ვხვდები.